რელიგიური რეპრესიების საბჭოთა საქართველოში შემდეგი სიუჟეტი მძიმე წარსულზეა. ჩვენთვის აქამდე უცნობი გამაუგნებელი ისტორიები, რომლითაც საქართველოში საბჭოთა რეჟიმი ნებისმიერი აღმსარებლობის ადამიანებს ებრძოდა. ეს არის უნიკალური წიგნი, რომელიც ერთ დროს გრიფით საიდუმლო მასალებს შეიცავს და ამისთვის უდიდესი შრომა რელიგიის სააგენტომ გასწია. ამ წიგნში 1054 რეპრესირებული სასულიერო პირის უმძიმესი ისტორიაა თავმოყრილი, როდესაც წაიკითხავთ კიდევ ერთხელ დარწმუნდებით იმაში, რომ საბჭოთა ხელისუფლება ანადგურებდა ყველაფერს, რაც ეროვნულ ინტერესებს ემსახურებოდა და იცავდა. უცნობი მღვდლების მძიმე ჯვარი, ვისაც აქამდე არაფერი იცოდით, ნახეთ მარიამ ოშხნელის რეპორტაჟში. აქვე გეტყვით, რომ ეს უნიკალური წიგნი საგრანტო კონკურსის ფარგლებში შოთა რუსთაველის სახელობის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მიერ დაფინანსებული პროექტია. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივი, 6000-მდე ფონდი, 600,000-ზე მეტი საქმე. გრიფი მოხსნილია 1919 წლიდან 1991 წლამდე აქ დაცულ საბჭოთა კავშირის სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის და შინაგან საქმეთა სამინისტროს საარქივო მასალებზე. საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის სისხლის სამართლის საქმეები მკვლევართა ჯგუფმა შეისწავლა. იმ პერიოდის საქართველოში რელიგიების წინააღმდეგ გატარებულ რეპრესიებს დოკუმენტების მიხედვით 5 წლის განმავლობაში ამუშავებდნენ. სხვადასხვა დენომინაციის სასულიერო პირისა თუ მორწმუნის ტრაგედიამ საბოლოოდ თავი უნიკალურ წიგნში მოიყარა. რელიგიური რეპრესიები საბჭოთა საქართველოში. ეს არის უნიკალური მასალა საბჭოთა ეპოქის, ფაქტობრივად არის საქართველოს ეკლესიის და საქართველოს რელიგიის ისტორია. 70 წელზე მეტი პერიოდის, ასე ვთქვათ, მასალა და ეხება ყველას, მართლმადიდებლური ეკლესია, ტრადიციულ და ისტორიულ რელიგიებს და რელიგიურ უმცირესობებს. 1922 წლის 10 აპრილს სპეციალური დეკრეტი გამოიცა, რომელიც ეკლესიებიდან განძეულობის ამოღებას გულისხმობდა. ბოლშევიკურმა მთავრობამ გადაწყვიტა რუსეთში მოშიმშილე ხალხის საუკუნეების განმავლობაში ტაძრებსა და მონასტრებში ნაგროვების სიმდიდრით გამოეკვება. ამ საბაბით გაძარცვეს 600-მდე ქართული ტაძარი. ეკლესიის წინააღმდეგ ძალადობა ლენინის მითითებით ხორციელდებოდა. ვლადიმერ ლენინმა გასცა ასეთი ბრძანება. განძეულობათა ამოღება ყველაზე მდიდარი ლავრებიდან, მონასტრებიდან და ეკლესიებიდან ჩატარდეს დაუნდობელი მოქმედებით. ამ საბაბით, რაც უფრო მეტ ბურჟუაზიისა და რეაქციული სამოდელოების წარმომადგენლებს დავხვეთთ, მით უკეთესი. მიზანი გაენადგურებინათ მორწმუნეები მაშინ უმთავრესი იყო, რადგან ბოლშევიკებმა მორწმუნე ადამიანი, განსაკუთრებით კი სასულიერო პირი, სახელმწიფო მტერს და სოციალურად საშიშ ელემენტს გაუთანაბრეს. მაშინ ძალიან მარტივი იყო სამეულის ოქმი იქმნებოდა და მარტივი ინფორმაციის საფუძველზე ხდებოდა მათი რეპრესიები. და რამდენად საშინელებაც არ უნდა იყოს, აი ძირითადად ეს სასჯელები განხორციელებული არის, თქვათ 30 დეკემბერს, 31 დეკემბერს, თქვათ რომელიღაც რესპუბლიკა რომ ნახავდა, რომ თქვათ საქართველოს რესპუბლიკას უფრო ნაკლები პირველი რანგის კატეგორიის სასჯელი ქონდა განხორციელებული, 30-31 დეკემბერს ამ სტატისტიკას გამოუჯობესებდა. მაგალითად, საბჭოთა საქართველოში გასატარებელ რეპრესიის გეგმაში მითითებულია დასასჯელთა მინიმალური რაოდენობა. პირველი კატეგორიის სასჯელი, ანუ დასახრეტი ადამიანების მინიმალური რაოდენობა იმ წელს 2000 უნდა ყოფილიყო. გადასახლებაში კი 3000 ადამიანი უნდა გაეშვათ. ნებისმიერ როცა იკითხოს მეწმუნეთა აგეტირება კაცს. პირდაპირ ფაქტობრივი მონაცემთა ბაზა არსებობს. რისთვის დაიჭირეს, ოდის დაიჭირეს, რატო გადაასახლეს, რატო დახვრიტეს და შესაბამისად, ასე ვთქვათ, ის მონაცემთა ბაზა, რომელიც მისცემს ერთის ხრივ საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიას, მათ შორის კათოლიკური ეკლესიას, სომხურ ეკლესიას და კიდევ სხვა რელიგიებს, რომ იფიქრონ, იმჯერონ და ფაქტობრივად ეს ადამიანები არიან მოწამენი. საბჭოთა ოკუპაციის შემდეგ საქართველოში ბოლშევიკურმა ხელისუფლებამ ათეისტური რეპრესიული მანქანა რელიგიების და მათ შორის ყველაზე მეტად მართლმადიდებელი ეკლესიის წინააღმდეგ მიმართა. ლენინისტურ შეხედულებებზე დაყრდნობით შემუშავებული რადიკალური პოლიტიკა გულისხმობდა ეკლესიის სრულ ლიკვიდაციას. თუ 1921 წელს საქართველოში 1450 მოქმედი ეკლესია იყო, 10 წელიწადში ეკლესიების რაოდენობა 350-მდე. ღვთისმსახურთა რაოდენობა კი 1600-დან 300-მდე შემცირდა. ადვილად წარმოსადგენია სისხლიანი რეპრესიების კოლოსალური მასშტაბი. 24 წლის აჯანყების პერიოდში მასობრივი დახვრეტები იყო. ჩვენ გვაქვს სიები, პირდაპირ სია დახვრეტილი სასულიერო პირების.
მაგალითად გორის მაზრაში, მაგალითად ზუგდიდის მაზრაში. პირდაპირია სახელმწიფო ის არავინ არის ის თვითონ აჯანყების დროს დაიღუპნენ თუ აჯანყების ჩახშობის დროს დახვრიტეს თუ არ რა მოხდა. სია არის ესეთი. ჩვენ როდესაც ამ მასალებს ვეხებით, ეს არ არის უბრალო რაღაც ფურცლები და რაღაცა უბრალო დაბიტილი რა, ამიტომ ჩვენ ვცდილობდით რომ ყოველთვის აი ამ ფურცლების უკან დაგვენახა ისტორია, თუნდაც ის ერთი ფურცელი რომ აიღებ და სად წერია ადამიანი იმის გამო რომ მაგალითად ნათლავდა ბაშვეთს, იყო ასეთი არქიმანდრიტი პიმენი, რომ ამის გამო რასტრელიაც აწერია რუსულად, აი წითელი ფრანკფურტი. საბჭოთა ხელისუფლება ეკლესია-მონასტრების წინააღმდეგ ბრძოლის ყველანაირ მეთოდს იყენებდა, რადგან ყველა ერისთვის ეკლესია შესაძლებელი იყო ეროვნული ინტერესების მატარებლად ქცეულიყო. არქივშია დაცული ჩეკას 1923 წლის 12 იანვრის გადაწყვეტილება საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის საკათალიკოსო საბჭოს წევრების დაპატიმრების შესახებ. დააკავეს სრულიად საქართველოს კათალიკოს-პატრიარქი ამბროსი ხელაია, ქუთათელი მიტროპოლიტი ნაზარი ლეჟავა, ქაშვეთის წინამძღვარი დეკანოზი კალისტრატე ცინცაძე და სხვები, თუმცა წიგნში ძირითადად საზოგადოებისთვის უცნობი ადამიანების ისტორიებია. ჩვენ თვალწინ დგას ის ადამიანები, რომლებიც აქამდე სრულიად უცნობი იყო. ეს არის დელი, საჩერაძე, ისაკი. ჩანს რომ შეძლებული ოჯახიდან იყო წარმოდგება და მიუხედავად ამისა, მან არწყულობას არ დაანება თავი და არათუ არ დაანება თავი. გადიოდა სოფელ და ქადაგებდა. გამოუსწორებელი ელემენტს უწოდებდა საჩერაძე, ისაკი. ისიც დაფრიდეს. სულ 1054 რეპრესირებულ რელიგიურ პირზე, მათ შორის 451 მართლმადიდებელ ქრისტიანზეა შემორჩენილი დოკუმენტური მასალები. 146 მართლმადიდებელი დახვრეტილია, 153 გადასახლებული, 263 რეპრესირებული მუსლიმის შესახებ ინახება ცნობები შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივში, მათ შორის 162 დახვრეტილი და 88 გადასახლებულია. ანტირელიგიური, ანტისაბჭოთა პროპაგანდა, კონტრრევოლუციური საქმიანობა ძირითადად ამას უშიძე. როგორც მართლმადიდებლებს ხოს, ისე მუსლიმებსაც ბრალი ედებოდათ იმისთვის, რომ სკოლა მედრესეებში, ანუ ბავშვებს ასწავლიდნენ დაუშვათ ხო ყურანს, ან მაგალითად რელიგიურ პროპაგანდას ეწეოდნენ, ან მაგალითად მოსახლეობაში აგიტაციას ეწეოდნენ. იყო შემთხვევები, როდესაც მაგალითად უცხო ქვეყნის სახელმწიფოსთან თანამშრომლობას აბრალებდნენ, ანუ ჯაშუშობას. პროექტის ხელმძღვანელი ამბობს, რომ წიგნში შესული სასულიერო პირების საქმეები შეკერილი და ცრუ მოწმეების ჩვენებებზეა აგებული. ნებისმიერი აღმსარებლობის სასულიერო ან საერო პირებს ხრეტდნენ შეკერილი ბრალდებით, რეალურად კი რელიგიური ნიშნით უსწორდებოდნენ ადამიანებს. არის ერთი საქმე, სადაც არის ვიღაცა მოწმე, რა თქმა უნდა, საუბრობს იმას, რომ მოლა მაგალითად ყურბან ხაჯი ხასანოღლი ამბობდა, რომ უნდა გამოუცხადეს საბჭოთა ხელისუფლება ჯვაროსნული ომი. ხელისუფლება ართმევს ყველაფერს ხალხს, კოოპერატივებში თავისი ხალხი ჩასვეს, რომ ჩვენ არაფერს გვაძლევენ. იგივე ამის შემდეგ მე სხვა მოლა გამოდის, რომელმაც გაიმეორა ზემოაღნიშნული სიტყვები და დაამატა, რომ ის ჩაიცვამს ქალამნებს და ესე იგი მუსლიმ ხალხთან ერთად ჯვაროსნულს მოაწყობს, რათა დაიცვას ისლამი უწუნო ბოლშევიკების. ანუ ნებისმიერი ადამიანი მიხვდება იმას, რომ მუსლიმი ჯვაროსნულებს ვერასდროს ვერ დაიწყო. ანუ პირიქით, ანუ ესე იგი ეს იმდენად ჩვენი აზრით დასაკვირველია, დაწერილი არის ისეთი ადამიანის მიერ, ანუ რომელიც წერდა წარმოდგენას არ ქონდა, რას ნიშნავს ჯვაროსნული და რას ნიშნავს მუსლიმი და რელიგია. სომხური ეკლესიის 13 წარმომადგენელი დახვრიტეს იმ ეპოქის საბჭოთა საქართველოში, 7 კათოლიკე, 7 ბაპტისტური ეკლესიის წარმომადგენელი, 6 დუხაბორი, 2 ორმოცდაათიანელი, 2 ევანგელისტი, 1 მეშვიდე დღის ადვენტისტი და 1 ლუთერული ეკლესიის წარმომადგენელი. რეპრესიები შეეხოთ იუდაურ თემს, მოლოკნებს, იეჰოვას მოწმეებს, ოკულტისტებს, ყველას, რადგან მორწმუნე საბჭოთა კავშირისთვის იყო მტერი და სუფევდა ათეიზმი. მთლიანად რელიგიის მიმართ იყო დამოკიდებულება ერთგვარი. ნებისმიერი რელიგიური მიმდინარეობა იყო რეპრესიების ქვეშ. განსაკუთრებით საინტერესო არის მცირე რელიგიური მიმდინარეობები. უმეტესობა იყო არაქართული მოსახლეობა, ძირითადად იყო რუსები, უკრაინელები, ბელორუსიდან ჩამოსული მოსახლეობა, ძირითადად სამუშაოდ იყვნენ ჩამოსულები. ცირკულარები იყო მთელი, რა უნდა გაეკეთებინათ ამ ხალხისთვის და უნდა დაეპატიმრებინათ თუ გადაესახლებინათ ეს ადამიანები. თუ აქამდე საქართველოში რეპრესირებული სხვადასხვა დენომინაციის ასობით სასულიერო პირის შესახებ ნაკლები ინფორმაცია იყო, ამ ფუნდამენტურმა სამეცნიერო კვლევამ შემორჩენილი სისხლის სამართლის საქმეები სრულად მოიცვა და ასახა ბოლშევიკთა სისასტიკე წიგნში, რომელიც კონკრეტულ ადამიანურ ისტორიებს მოგვითხრობს, რწმენისთვის დევნილი პირების სისხლის სამართლის საქმეებს, რომელთა შორის შეიძლება თქვენც იპოვოთ წინაპარი.